გიო, გიო, სადაც გაიზარდე ბაგუბას რას ეძახენ, გეხვეწები მითხარი. აა, კერძულია. სოფელიაში. ეს სანამ მელაურთან მიხვალ, ანუ მიწაბოგირა სოფელია და ეს რა ქვია, ეს თვითონ დაყვეს. ხო და ამის უბანს და სატურია. და შენი უბანი რომელია? გავიგე. იქეთ მხარეა, დედიკოს მხარე სადაც ცხოვრობს, იქეთ ზამთარაძეების მხარეა სატურია და აი კვერძულია რას ნიშნავს? შენი მხარეა კვერძულია? კვერძულია. ანუ იქით ტურები იყვნენ და იქით კვერნები? შეიძლება აი მე იმას რა ქვია ავთანდილ არაბულს ენათმეცნიერს შენ ვეკითხე და ჯერ ვიკვლევო და მე მოსკინა ძალიან დიდი ბოდიშიო გიო ვიკვლევ და არც გადამწერა სადმეო რაღაცა და ჯერ დაუდგენელიო და გამოსაკვევი. მოკლედ წარმოშობით კვერძულიათან მზადე. კულაში კაი გასაგებია კულა და კულაში და ეს კვერძულია რა არის რა უბედურება. ნაბაკევზე ხო არ გაქვს ინფორმაცია? ნაბაკევი? კი არის ნაბაკევი, აი ნაბაკევი ტერიტორიალურად დაბეჭდული და მაგას მოგიყვება. ოღონდ ეს სამეგრელოს ნაბაკევი არ ეგონოს, ვინმე სატრედიაშიც გვაქვს ნაბაკევი, ჩემი ბებო ცხოვრობდა იქ. მთელი ბავშვობა მაქვს გატარებული სამტრედიაში, კერძოდ ნაბაკევში.